საერთაშორისო კონკურსები ყველა შემოქმედებით ადამიანს უსასრულო შესაძლებლობებს აძლევს. შანსი, რომ შენს ნიჭს და ძალისხმევას დაგიფასებენ, ახლა ერთი ორად მეტია. ასე გაუმართლა ახალგაზრდა ქართველ რეჟისორს თამთა გაბრიჩიძესაც, რომელიც პირველ სრულმეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმს იღებს. სტიმულსა და დაფინანსების ნაწილს კი მას დოკუმენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი Hot Docs-ი აძლევს. როგორ უნდა მოაწონო თავი პოტენციურ დაფინანსებელს შეხვედრაზე და რა ეტაპზეა ფილმი? ამ ყველაფრის შესახებ გადაცემის მეოთხე ნაწილში ვისაუბრებთ. Rato da sruda. Ამიტომ და ძალიან დიდი მადლობა გიგის რომ ესე დაიწყო ჩვენი გადაცემის ეს ნაწილი. ისე მოხდა რომ დღეს უკვე მეორედ უნდა გავახაროთ ქართველების წარმატებით ჩვენი მაყურებელი და პრინციპში ამ ბოლო დროს ამას ხშირად ვაკეთებს, რაც მე ძალიან მიხარია. დოკუმენტური ფილმების საერთაშორისო ფესტივალმა კანადაში სხვა კინოპროექტებთან ერთად შეარჩია ქართველი რეჟისორის თამთა გაბრიჩიძის პროექტი „მთასვლელი“. პროექტი წარგენილი იყო სექციაში Deal Maker. რა თქმა უნდა, მე შეიძლება რაღაცეები შემეშალოს, ამიტომ ჯობია როულად შეიძლება ჩვენ ისტორიები. სხვა შორის შემთხვევითი არ არის რომ გიგი არის პლუს ჩვენ ისტორიები, იმიტომ რომ გიგი წერს სწორედ საუნდტრეკს ამ დოკუმენტური ფილმისთვის და მე ვნახე თიზერი რომელიც გააგზავნა და სწორედ ამ თიზერის საფუძველზე და მაყურებელსაც ვანახებ თავს. და ჩვენ აშვენებთ ნაწყვეტებს და მაინც ფორმალობას დავიცვავ ამ შემთხვევაშიც და ვიტყვი რომ ჩვენი სტუმრები არიან თამთა გაბრიჩიძე რეჟისორი და გიგი ჭუპაშვილი პიანომენი პიანისტი. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავთ. მოგვიწვიეთ.
ესეთან ამ ფესტივალით დავიწყოთ, ხო, ვუამბოთ ჩვენ მაყურებელს, რა ფესტივალია, რადონის ფესტივალია და თქვენ როგორ გაგიჩნდათ სურვილი, რომ კონკრეტულად ამ ღონისძიებაში მიგეღოთ მონაწილეობა? ეს გახლავთ Hot Dogs International Documentary Film Festival-ი, ძალიან ერთ-ერთი მაღალი კლასის ფესტივალი დოკუმენტური ფილმების, რომელიც ტარდება ყოველწლიურად კანადაში და გამოირჩევა იმით, რომ გარდა იმისა, რომ არის უამრავი ფილმი და ამ ყავს ვებერთელა მაყურებელი ამ ფილმებს, გამოირჩევა იმით, რომ არის სექცია, ფორუმი ინდუსტრიული შეხვედრები, სადაც ტარდება და ნუ ესეც ეძახიან, უწოდებენ, რომ ეს არის ადგილი, სადაც ჩადიხარ, რომ ივაჭრო. მოდიან ადამიანები, რომლებმაც უნდა იყიდონ შენი იდეა, ან შენ მიდიხარ, რომ გაყიდო შენი იდეა. სწორედ ესეთი სექცია დილმეიქერი, გაქვს ერთი ერთზე შეხვედრები. ხო, სახელის ეგ არის კი. გაქვს ერთი ერთზე შეხვედრები საკმაოდ ისეთ სახელიან კომპანიებთან, თქვათ, მე მქონდა სიტყვაზე, ყველას ვერ დავასახელებ, მაგრამ BBC, HBO, არ ვიცი, Discovery, ძალიან ისეთ. ანუ ბევრთან მქონდათ შეხვედრა თქვენ პირადად, ხო? 27 შეხვედრა მქონდა და მარტო ის სამი საკმაოდ სიყურას დაასახელა. საკმაოდ ისეთი ცნობილი ჩამოთვალე ხო, მაგრამ ყველა ისეთია. და მიდიხარ სამუშაოდ, სავაჭროთ ეს თემაც, რა ფილმიც პრინციპში ვაჭარზეა, რომელიც დადის სხვადასხვა რეგიონებში. რომელიც ცნობობდა მთასრულობაზე. მთასრულობაზე და ნაწილობრივ ესე აუხდა, იმიტომ რომ უწევს სიარული და დადის ისეთ ადგილებში, სადაც ფაქტიურად ფული არ არის. ვაჭრობენ კარტოფილით. 1 კილო კარტოფილი არის სიტყვაზე პომადა. და ასე შემდეგ. და მოკლედ ესეთ შეხვედრები ქონდა საკმაოდ წარმატებული და რაც შეხება გიგის, ძალიან ჩემთვის იყო ძალიან. აი, სწორედ ეხლა ვხედავთ იმ თიზერს, რომელიც 2 წამით რომელიც ნახე და ძალიან ესეთ შტაბეჭილებო დავტო, ხვდები ზუსტად რატომ მიიღო დაფინანსება ამ თიზერის საფუძველზე. მოკლე მონაკვეთს უყურებთ და შემდეგ განვიხილავთ. არა, არა, ეს პატარა. კარალიოკი მოკრიფე ერთი სამი ხელა ოჯახში და წავედი პასაცმელი მოვაგროვები და რაღაც რაღაცები და რაღაც გამოვა ალბათ და ერთი ორი კვირა მაინც შევჭამთ ბურს. ინგლისური სახელწოდება Mountaineer, ხო? რამდენად მოიწონეს თვითონ თემატიკა, სახელწოდება, ფაქტია, რომ მოიწონეს და დაფინანსება საინტერესო რა შეფასება აქვს? კარგი მოლაპარაკებები, თითქმის არსებობს ეს დაფინანსება, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ საქართველოს ბუნდოვანია მათთვის კინოსფეროში, რაც მოღვაწეობს სამწუხაროდ ისე როგორც ევროპაში არიციან, მეც ბუნდოვანი ვარ ახალგაზრდა რეჟისორი და ამიტომ ველოდებით ქართული მხრიდან რაღაც თანხას ჩაიდებათ. დიახ. დაახლოებით რა ქრონომეტრაჟის იქნება ეს ფილმი? 90 წუთი არის. ანუ სრულყოფილი დოკუმენტური ფილმი. დიახ, და ეს არის რაღაც კრეატიულ დოკუმენტურს, როგორც უწოდებენ, ესეთი მხატვრულ დოკუმენტური. და ჩვენ კინოცენტრში ხო არ გიცდია შეტანა? ამ პროექტით სიმართლე გითხრათ არასდროს, იმიტომ რომ ძალიან უცფად გავიცანი თვითონ ჯუბაც მთავარი გმირიც და ეს თემაც ძალიან უცფად აღმოვაჩინე. ახლა ველოდებით კონკურსი გამოცხადდება უკვე და გიგიც ნუ მივატოვე თქვათ, რომ გიგი. გიგი არის მთავარი, მე მგონი ერთ-ერთი მთავარი. ერთ-ერთი, დიახ. გიგის გარეშე არ გამოვიდოდა. არ გამოვიდოდა არც ჩემი წასვლა და ვთქვათ არც იქ ეს მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ყოველას აბსოლუტურად გამონაკლისის გარდა ყოველას ქონა კითხვა, რომ ვინ დაწერა ეს კლასიკური ნაწარმოებია, შექმნილი იყო ქართულია ძველი და არა ჩემ ხელაბიჭმა დაწერა, ჩემი მეგობარია და აი ეს არის და კიდე რაღაცა. ერთ-ერთი გმირია მუსიკა, მე როცა უყურებდი თიზერს. ნამდვილად. გიგი როგორ დაიწერა ეს მუსიკა კადრების ნახვის შემდეგ? არა, ხო, უნდა ვთქვა, რომ აი თვითო რეჟისორის ნიჭი და უნარი რა არის ვაფშე. ეს ნაწარმოები დაუკარი პირველად ჩემ სოლო კონცერტზე, რა საავტორო პიესების სოლო კონცერტი მქონა კონსერვატორიაში. და ეტყობა ნახა.
დაესტრო კონცერტს ინტერნეტით ნახა და YouTube-ით ნახა, ნუ აუღია ეს. ან ერთი წუთი, ეს პირველი კოლაბორაცია არის თქვენი? არ ვიცნობ, ერთი წელია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. ეს კონცერტი მქონა მაისში ზუსტად წინა წელს. აჰა. ეტყობა უნახია, ნახა და ეს რომ მაჩვენ, ანუ ეს პიესა თქვა 6 წუთი ხომ იდის და გამოიყენა გოგომ, სიტყვაზე არის 20 წამი, 8 წამი. ვახთან ის მომენტი დაიჭირა, ანუ რაღაც პიანისტური და ის ჩანაფიქრი ზუსტად გადმოიტანა და სადღაც ახალქალაქშია თუ სადღაც დასვა და ესე გავგვიდი. და ამდას მეორე ნაწარმოებიც იქიდან აღვა. ესე იმას ვქენით რა. როგორც ძალიან უსიდისოდ დაუკითხავთ ჯერ ვანახეთ. იმოქმედა ეს გემოვნების ის არის რა. ანუ ახლა შე რაღაცას აკეთებ. უსიდისოდ არ ვიწყოდი. თავი კოლაბორაცია შედგა და ერთმა მეორეზე იმუშავა. თან ყველაზე ის მაგარი ის რა არის რომ შე რო გაინტერესებს ხა მე პირადად არადოს არ მქონია ხა დათოს კინოებთან ქონია კავშირი. მე არადროს არ მქონია და პირველ და უცბად რომ რაღაც ვარ საინტერესო და ის. მე ხო როგორი საინტერესო გამოჩნდება. ეს შეიძლება ხალხის დასაწყისი იყოს. ხო, რომ გინდა რაღაც ის გაკეთება და ესეთ დონეში და თან ეს შავთეთრი რაღაც რომანტიკაცა თან რაღაცაი როგორ თქვა რა ესეთი რაღაცით კი არ დაიწყო რა ხო დაიწყო აი ისე როგორც ის პიესა არის დაწერილი ფანტასტიკა თიზერს რო უყურებდი სწორედ აი რაც კადრებში არის სისერე ხო რაღაცა სიდუხე და მუსიკა შემოაქ ის შიდა ციფერადე რაც დევს ამ გმირებში რა და ის დავინახე ზუსტად რა. ფოტოშოპს რო უყურებდი თიზერს არ ვიცოდი რომ შენი მუსიკა იყო და ძალიან მომეწონა. ყველაზე მეტად რა მომწონს იცი აი ზუსტად თან თარო იგძნობს რა რო ადამიანი რო აი ხა ადრე ხო გამიგონი ხა ნინო როტამ იმასთან მოვაწეობდა რეჟისორთან ის იმას აი რო ხვდები რომ აი მართლა ეგრეა რა ანუ დაიჭერ ადამიანს რომ თანაც გინას რაღაცის გაკეთება. გასრულებული გაქვს მუშაობა უკვე? აი ის დარჩა რა არანჟირება დარჩა ნუ ესე პიანო ვერსიებია ნუ დარჩა შეფუთვა მე რაღაც ჩემს თუ მიიღებდნენ პიანო ვერსიებს ხო პიანო ვერსია მე არანჟირება არაფერს არ მთხოვს აქ რა ეს უბრალოდ ჩემი რჩევა ესე ფიქრობ მე მგონი ძალიან სწორი რჩევა არის მეც იგივეს ფიქრობ რაღაცა თავისი ხასიათი აქვს და არა ეს აი სწორედ იმ სიმარტოვესტოვებს იმ შიდა მელანქოლიურ ხას და ეს როგორც კი გაურკესტება შევა ცოტა სხვა გახდება. კი, სხვა გახდება. ო და ზუსტად ის არის რა ეს რეჟისორის აი თამთას პლუსი რომ აი ზუსტად ის წერტილი მონახა და ის დაინახა რაც მე მინდა. იმას რა უნდა ის ხო სხვა საკითხია, მაგრამ მეც რომ მინდა ის ზუსტად რაც რეჟისორს უნდა. მაგიტო ეხლა რაც არ უნდა მითხრას. შემდეგში ამას ვიღებ, იმას ვიღებ, იმას ვიღებ, ნამდვილად ვერ დავეთო უკან აი შენთან ვარ. მე შეიძლება მინდა მოგილოს რატო? იმიტომ რომ კომპოზიტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ კინოსთან მუშაობა. ხა მე მართლა რაღაცა 50 ფილმამდე მაგ ნამუშევარ თელი ცხოვრების მასში, ბევრად უფროსი ვარ შენ და ყველაფერი წინა გაქვს. და სხვა პროფესიაა კიდე. ცალკია შენ როდესაც შენ ორიგინალურ მუსიკას წერ, რა თქმა უნდა. შენ როცა თავისუფალი ხარ, შენ დრამატურგიას როცა ყვები და ცალკე როდესაც სხვა ადამიანის დრამატურგიას უნდა მოურგო. ამ შემთხვევაში თვითონ იპოვა და მოირგო, მაგრამ როდესაც უკვე დაიწყებ მუშაობას, ნახავ რომ ეს აბსოლუტურად სხვა სამუშაოა რა. ასე რომ გილოცავ პირველს. მე ვიყავი ამიტომ ბედნიერი ძალიან, რომ თქვათ მარტო ჩემი სწორედ ეს არის კინოც, ხო? ბევრი ადამიანის ხო სამუშაო და მარტო თქვათ ჩემი რაღაცა ეს პატარა წარმატება, რამაც მე ძალიან დიდად გამახარა, არ იყო, იყო გიგის დიდი წარმატება. იმიტომ რომ იმ კომპანიებს ვისაც შევხვდი, იმის გარდა რომ ჩვენ გვაქვს მოლაპარაკებები და რაღაცებს გეგმავთ, ყველა მეკითხება ისე. ასე რომ გიგი კარიერისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია, რა თქმა უნდა, მოპარვაზობ ლაპარაკობთ თუ რაღაც უხერხულ მდგომარეობს, პირიქით მე მგონი კარგი საქმეა. იმედი მაქვს. ეხლა რა ეტაპზე ვართ და ეხლა როგორ უნდა დავიწყოთ მომზადება? ანუ ფილმი მზად არის თუ არა? გადასაღებად. ფილმი გადასაღებად მზად არის. ჩვენ რამდენიმე კომპანია. რამდენი სცენარი არსებობს? ძალიან უცფათ საერთოდ დოკუმენტურს ხო ეს აქვს. იგი მე ისე უნდა გამოვიყენო, აპატე რომ გაჭყოტინებ ქართულ სივრცეს ჩვენ სარკმლიდან თქვა რომ ჩვენს რეჟისორს ახალგაზრდას ნიჭიერს ჭირდება დახმარება, ხო, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, როდესაც ქართული მხარე, იმ ქვეყნის მხარე რაღაც ნაწილ ფულს მაინც დებს.
დასავლეთის მხარე ყოველთვის მერე იოლადებს დანარჩენს. ეს საერთოდ კანონივით არის რა და დავეხმაროთ აუცილებლად. თქო იგივე კინოცენტს შეიტანენ და ყველა იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ ფული და აინტერესებს ქართული კინო და კულტურა. კი. Ну, самцухарот ისე რაღაც არის ორი კომპანია, რომლებიც ძალიან ისე გულით ჩართულები არიან და გვეუბნებიან, რომ ნუ დაველოდოთ მაშინ თქვენს კონკურს, რომელიც ერთადერთი წყაროა, რომ მოიპოვო დაფინანსება. თუ არა და შეუდგეთ საქმეს, მაგრამ ამ შემთხვევაში, ნუ ქართული ფილმი არ იქნება, რა თქმა უნდა და და კინო სამწუხარო. ხო, არ ვიცი. ო, რა ხდება? შეიძლება მოხდა იმის გამო რომ ქართული დაფინანსება არ იყო სხვა ქვეყნის სახელით გავიდა ნამდვილი ქართული ფილმი და არ უნდა მეურდებოდეს ეს იგივე შეცდომები ესე მგონი იგი ყველაფერი მზად არის მსახიობები ლოკაცია გადამდებები ხო მსახიობები არ არის ესენი არიან რეალური ადამიანები და ნუ აი დოკუმენტურს იმის თქმა მინდოდა რომ დოკუმენტურს აქ ეს რომ აი მომენტი უნდა დაიჭირო ახლა მაგალითად ერთი გმირია რომელიც უკვე იმ ხელასაკი აქ რომ აი ნუ ძალიან რთული ამაზე საუბარი მაგრამ ხო ძალიან საინტერესო საზღურის მცველი რომელთანაც ჯუბარი ერთადერთი ადამიანი რომელსაც აკითხავს და პროდუქტი აქვს და მეგობარია და აზრის გამზიარებელი და ასე შემდეგ არის გმირი რომელიც უნდა წავიდეს საზღვარგარეთ იმიტომ რომ უბრალოდ ამ ყოფაში ვეღარ ჩერდება და აი ეს მომენტები მიდის ხელიდან გეცლება რომ თუ არ დაიჭირე რა თქმა უნდა ეს არის რეალური ცხოვრება რომელიც არ უნდა გაგიქცეს ხელი და არც გმირი არც მდგომარეობა ალბათ ეს არის ხო ყველაზე საინტერესო დოკუმენტურ კინოში დოკუმენტურ კინოში მე მუშაობდი რაღაც ეტაპამდე არის ეს პროექტი მიყვანილი ჩემს სრულმეტრაჟიანზე და მოვიარეთ არ ვიცი გვამვითარეთ ეს პროექტი ვორქშოპები ასე შემდეგ არ გადამიდია ნამდვილად გვერდით მაგრამ ეს იმდანაც უცბად გამოჩნდა და იმდანაც რაღაცა მეჩემეხო და ბევრ სხვასაც რომ ეხლა ნუ გადართულები ვართ რომ მალე მოვასწროთ და მე წარმატებები მინდა გისურვოთ დიდი მადლობა და ამ ძალიან მინდა რომ კიდევ ერთხელ დავთქვით შენი არაჩვეულებრივი დააკვირეთ და აუცილებლად ძალიან დიდი წარმატება უნდა გისურვოთ ზუსტად ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენი მესიჯი რაც გავიდა ჩვენი სარკმლიდან როგორც ვეძახით ის ახდება და კიდევ ბევრ წარმატებას მოუტან ძალიან დიდი თქვენი ნამუშევრით დიდი მადლობა და მადლობა გიგის ჯადოსნური თითებით შეიძლება მოგვაჯადოვე კიდევ ერთხელ